Ის ხალხია, რომელსაც არ ასრულებს, არ გაუპროტესტებია. არც ჩემი პირადი საქმე, ჩვენ თანდას რას მიიღებ. აფხაზეთის მოვლენები, არც სამაჩაბლო, არც 2008 წლის ომი ზუსტ პირიქი. მე არ მეგულება ასეთი ქვეყანა, რომლის ტერიტორია კონდეს ოკუპირებული მეორე ქვეყანას, იმ ქვეყანაში იმართებოდეს ოკუპანტი ქვეყნის ხარდამჭერი აქციები. ეგეთი აღარ არ არსებობს. ფაქტიოდ დღევანდელი აქცია ეს არის მილოშევიჩის ხარდამჭერი აქცია, სავარაუდოდ. თავს გავსი. მაძი არ მოქმედებს რუსეთის ჩეშნეთში ჩახუწილი ბავშვები ცოცხლად დამარხული. მათ არანაირი რეაქცია არ აქვს. ჩვენი მოსახლეობა, რომელიც ჯარისკაცები, რომლებიც დაიღუპნენ, ის მშვიდობიანი მოსახლეობა, რომელიც დაბომბეს, მათთვის არანაირი რეაქცია ამას არ აქვს. ეს არის იუგოსლავიის დაბომბვა და ამ დაბომბვის შედეგები 99 წელს ნატომ როდესაც განახორციელა აგრესია სუვერენული სახელმწიფო იუგოსლავიის წინააღმდეგ. და ამით თავდაყირა დააყენა საერთაშორისო სამართალი. არც გაეროს დაეკითხნენ, არც სხვა სტრუქტურებს. და აქედან დაიწყო ძალიან ბევრი უბედურება მსოფლიოში. შემდეგ იყო ერაყი, ავღანეთი, ეს ფერადი რევოლუციები, საქართველოს გახლეჩა დანაწევრება და ასე შემდეგ. ნატო არის ერთადერთი საფრთხე, რომ საქართველოს დანაწევრება გაგრძელდეს. ეს გამოჩნდა კრიმშიც, უკრაინაშიც და ჩვენ ვეცდებით, რომ ეს არ დაუშვა და საქართველო გაგრძელდეს. საფრთხე სწორედ რო არ გახდეს რუსეთი, ამიტომ ვამბობ, რომ ნატო არ უნდა იყოს გამაღიზიანებელი რუსეთისათვის. Роль мирового жандарма уже в нарушение устава ООН. Военные объекты подлежали уничтожению. Быстрее. Процесс заоблаки все... Так что не дойдет до заключка. თავისუფლად მოვალ, წავალ ჩემ სამსახურში, გაიგე? თქვენ არ გეკითხებით, მონებო, სააკაშვილის მონებო. აი, წამოვა, ჩამოვა. ხო, მოგიჯე ხელ, სამწავლიყვარ. მოიწე, რა ჩემს ჩამოვა, ბანკანაში. აი, ჩვენ ის არო, აი. რატო მიმი? პოლიციას მოუწოდეთ აკვეთოს ეს უმსგავსო. ოსმეთაური მოიწეს. ვინ არის მეთაური? სა ბარდაკე პოლიცია ხარ თუ წურები ხარ? ეს რა იქნება? ჩემს პარტნიორებს